Saksatis monotsemebi 2023 წლის მესამე კვარტალში უმუშევრობის დონე 15.6%-ამდე შემცირება აჩვენა წინა კვარტალში დაფიქსირებული 16.7%-ის შემდეგ. Ეს შემცირება ძირითადად მაღალი ეკონომიკური აქტივობით იხსნება, განსაკუთრებით სამუშაო ძალის მეტი ჩართულობით სეზონურ სტუმარ მასპინძლობის სექტორში. Რა განაპირობებს ამ სიახლეს და ამ მაჩვენებლებს ლაშა ქავთარაძეს და კალდენ ტაგარტის ეკონომისტთან ვიწყებთ საუბარს, რომელიც სტუდიაში მოგვიწვია. Როგორი არის მონაცემები და რაზე დაფუძნებით მოხდა ეს ცვლილება ამ განახლებული მონაცემებით? Ეხ, აქ ჩვენ ბევრი სტატისტიკა უნდა მოვიყვანოთ უმუშევრობასთან დაკავშირებით, სამუშაო ძალის ბაზართან დაკავშირებით. Მოგეხსენებათ, როდესაც ეკონომიკა იზრდება ორნიშნა რიცხვით, ეს პირდაპირ ასახვას უნდა პოვებდეს დასაქმებულთა რაოდენობაში, ხო? უფრო მეტი დასაქმება იზრდებოდეს და უმუშევრობა ქვემოთ მოდიოდეს. Ეს დაფიქსირდა 2022 წლიდან მოყოლებული და დღემდე ეს ტრენდი, ასე ვთქვათ, გრძელდება. Როგორც უკვე ახსენეთ, მიმდინარე წლის მესამე კვარტალში უმუშევრობა 15.6% შეადგინა. Ზოგადად რომ შევაფასოთ, ასე ვთქვათ, როგორი არის ჩვენი შრომის ბაზარი, დაახლოებით 3 მილიონი ადამიანი არის, ვინც არის 15 პლუს ზემოთ ასაკის. Აქედან დაახლოებით 1.6 მილიონი არის სამუშაო ძალა, რომლიდანაც დასაქმებული არის დაახლოებით 1.4 მილიონი კაცი. 1.4 მილიონი კაცი და კიდევ რომ ჩავშალოთ ქვემოთ, ამ დასაქმებულიდან გვაქვს დაქირავებით დასაქმებულები და თვითდასაქმებულები. დაქირავებით დასაქმებული არის 79%, ეს არის 943.000 ადამიანი და 423.000 არის თვითდასაქმებული. მესამე კვარტალში წინა კვარტალთან შედარებით ფაქტობრივად ორივე კატეგორიაში ქონდა ზრდა, როგორც თვითდასაქმებულში, ისე დაქირავებით დასაქმებულში. თუ წლიურად შევხედავთ, ანუ 2022 წლის მესამე კვარტალს შევადარებთ, ზრდა გვაქვს დაქირავებით დასაქმებულებში, ხოლო შემცირება გვაქვს თვითდასაქმებულებში. თვითონ აი ეს უმუშევრობის დონე 15.6% არის, ასე ვთქვათ, წინა პერიოდებს თუ შევხედავთ, დაბალი არის, მაგრამ მაინც მთლიანობაში რომ შევაფასოთ ქვეყნისთვის, ეს მაინც მაღალი მაჩვენებელი არის, უმუშევრობა მაღალ დონეზე არის და შეგვიძლია აქ მიზეზებიც მოვიყვანოთ. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი სამუშაო შრომის ბაზრისთვის არის სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე, რომელიც, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებას აჩვენებს პანდემიის შემდგომ მოყოლებული 53.6% დაფიქსირდა მესამე კვარტალში, თუმცა მაინც დაბალი არის და ეს დაბალი გამოწვეული არის იმით, რომ ქალების ჩართულობა სამუშაო ძალაში უფრო ნაკლები არის ვიდრე მამაკაცების. მაგალითად, ქალებში ეს მაჩვენებელი 53% შეადგენს, მამაკაცებში 76% შეადგენს. ხა კიდევ უფრო დეტალებში რომ შევიდეთ, არსებობს ესეთი მაჩვენებელი კიდე სამუშაო ძალის გარეთ მყოფი ადამიანების რაოდენობა და ქალებში ეს მაჩვენებელი ძალიან მაღალი არის ვიდრე მამაკაცებში, დაახლოებით 455.000 კაცი დაღემატება ქალებში ეს რაოდენობა ვიდრე მამაკაცებში არის, მაშინ როცა 15 პლუს მეტი ასაკის მოსახლეობა დაახლოებით 240.000-ით მეტი არის ქალებისა ვიდრე მამაკაცებში გვაქვს. ცოტა ბევრი სტატისტიკა გვაქვს. ეს რაზე მეტყველებს და რა შეიძლება გავაკეთოთ პროგნოზის თვალსაზრისით, ხო? როდესაც ქვეყანა ვითარდება, ქალების მეტი ჩართულობა ხდება სამუშაო ძალაში, უფრო მეტი დასაქმება და ჩვენ თუ შევხედავთ, რომ აი ეს ტრენდი ჩვენთანაც იქნება, როგორც ევროკავშირის უმრავლეს ქვეყანაში დაფიქსირდა მანამ სანამ ევროკავშირის წევრი გახდებოდა, ეს ნიშნავს იმას, რომ და დაშვებას თუ გავაკეთებთ, რომ ქალების დაახლოებით იმ ქალების რაოდენობა, რომელიც სამუშაო ძალის გარეთ არიან, დაახლოებით 10% სამუშაო ძალაში შევა და დასაქმდებიან, ეს გამოიწვევს ამ სამუშაო ძალის მონაწილეობის დონის გაზრდას დაახლოებით 57%-ამდე და უმუშევრობის შემცირებას უკვე 10-ის ქვემოთ, ხო, 10%-ზე ქვემოთ. ეკონომიკაზე დადებით დაისახება, ხო, ეს დადებით დაისახება, რადგან მაგალითად ეხლა რო შევხედოთ ჩვენ ევროკავშირის უმეტეს ქვეყნებში ეს მაჩვენებელი 60%-ზე მაღალი არის, განვითარებულ ზოგიერთ ევროკავშირის ევროპის ქვეყანაში 70%-ზე ზემოთ არის, ხო, ეს მაჩვენებელი. ამიტომ ამ კუთხით, ასე ვთქვათ, გვაქვს ოპტიმიზმი, შეიძლება გქონდეს, რომ სამუშაო ბაზრის მაჩვენებლები გაუმჯობესების ტრენდით მიემართება.
რომ რჩევაფასოთ, ახლა ჩვენი პროგნოზით, რომ გითხრათ უმუშევრობის დონესთან დაკავშირებით, მიმდინარე წელს 2023 წლის მაჩვენებელს ველოდებით 16.6% პარგლებში. ეს არის უმუშევრობის დონე. უმუშევრობის დონე. Ეს კვარტალში, მესამე კვარტალში იყო 15.6%, მაგრამ ეს რადგან სეზონურობით გამოირჩევა, წინა კვარტალში ცოტა მაღალი იყო და მთლიან წელზე ჩვენი პროგნოზია ეს არის 16.6%. ველოდებით, რომ ეს პროგნოზირებთ, რომ ეს მაჩვენებელი გაუმჯობესდება 2024 წელსაც დაახლოებით 0.5% პუნქტი და ველოდებით 16.1%. Și atât, nu mă uit, arba, bătă, pasă, bici, nici nu stau, nahlebul, monacem, zic, visau, brat, rasa, ce ne-a pus, is, șete, ca pirat, sandro, și scopte, este tris indicatorie, samo, mavlo, prognoze, bici, nacelși. Rachehe, bam, arba, bătă, pasă, bici, index, șemcire, ba, culavare, stum, ce e, șemcire, ba, șenel, da, octombrie, și na, tu e, tanșe, dar, bit, rom, tali, noi, tali, rom, procent, șemcire, da, tali, urat, da, twist, ceril, și anu, ci na, twist, tanșe, dar, bit, da, gva, gva, magali, ar, este, da, este, tali, 8% გაიზარდა წარმოებთა ფასების ინდექსი. ჩვენ ვუყურებთ თუ როგორ ასე ვთქვათ კორელაციაში არის ის სამომხმარებლო ფასების ინდექსთან, გარკვეულ ინდიკატორსაც წარმოადგენს წარმოებთა ფასების ინდექსი. ეს კი გარკვეულ მინიშნებას გვაძლევს იმას, რომ იმაზე რომ სამომხმარებლო ფასების დონე მომდენო თვეებში უფრო მაღალი იქნება ვიდრე ესე აქამდე ქონდა, ხო? 0.8% იყო ინფლაცია ოქტომბერში, ველოდებით რომ ნოემბრის ინფლაცია 1%-ზე მაღალი იქნება და ეს გაგრძელდება მომდენო თვეებში. თუმცა მთლიანობაში ინფლაცია მიმდინარე წელს მიზნობრივზე დაბალი დარჩება, 2.7% ველოდებით, არ არის გამორიცხული კიდევ უფრო დაბალი, მცირე დაბალი იყოს, ხოლო 2024 წლისთვის 3.5%-ის მაღლობში. Așa, mădlobă, da, ca notevul, dezghi surept, lașe ca o tarăze, galten, da, gardis, economiștii, hoci un tainetat.